ძირითადი რეკომენდაციები გრევიო, რაც გასცა საქართველოს მიმართ, უკავშირდება მართლმსაჯულებას, არის შესაცვლელი სისხლის სამართლის კოდექსის კონკრეტული მუხლები, გაუპატიურება და ეს ნიშნავს იმას, რომ გაუპატიურების მუხლში არ არის მოხსენიებული მსხვერპლის, დაავადების მსხვერპლის თავისუფალი და ნებაყოფლობითი თანხმობა მოხსენებული, თუმცა გრევიო ასევე ამახვილებს ყურადღებას სერვისების ნაკლებობაზე, განსაკუთრებით იმ ქალებისთვის, რომლებიც წარმოადგენენ ეთნიკურ უმცირესობას, ლგბტ-თემს ან მაღალმთიან რეგიონში დასახლებული ქალებისთვის. ასევე ქალებზე. ასევე მოუწოდებს სახელმწიფოს, რომ გახსნას ცალკე ძალადობის მსხვერპლი ქალებისთვის თავშესაფარი, მაგრამ ამ ძალადობაში მოიაზრება კონკრეტულად გაუპატიურება, ასევე დადებითი ნეგატიური შეფასება არის ექსპერტიზის ბიუროს მიმართ, სადაც გასაუმჯობესებელია და დასახვეწია მეთოდები, როგორ უნდა მოხდეს გამოკვლევა ისე, რომ არ დაზიანდეს და არ მოხდეს მეორადი ვიქტიმიზაცია მსხვერპლის. თუმცა მინდა ყურადღება გავამახვილო დადებით შეფასებას. ასევაზეც ამბობს, რომ საქართველოს ძალიან ბევრი ნაბიჯი გადადგა იმისათვის, რომ სისხლის სამართლის კოდექსი დაახლოებული ყოფილიყო საერთაშორისო სტანდარტებთან. პოზიტიური ნაბიჯი ასევე ისიც, რომ აქვს რამდენიმე თავშესაფარი, კრიზისული თავშესაფრებიც, თუმცა როგორც გითხარით, ბევრი რამ არის კიდევ დასახვეწი და ბევრი მიმართულებით გვჭირდება მუშაობა. რაც შეეხება ქალთა მიმართ ძალადობის საწინააღმდეგო კამპანიას, რომელსაც საქართველო თვალწინებით დაახლოებით 10 წელზე მეტია უკვე შეუერთდა. ჩვენ ყოველს გააზრებული გვაქვს კარგად ამ კამპანიის მიზნები, თუმცა რამდენად ეფექტიანი არის ის ჩვენს ქვეყანაში და ძალადობის გავრცელებული ფორმებიდან რომელი არის ყველაზე მეტად გავრცელებული ჩვენს ქვეყანაში? როგორც თქვენც აღნიშნეთ, 25 ნოემბერი არის ქალთა მიმართ ქალთა და გოგონათა მიმართ ძალადობის აღმოფხვრის საერთაშორისო დღე და ჩვენც დიდი ხანია უკვე ამას აღნიშნავთ. ქალთა მოძრაობა დამოუკიდებლად ყოველთვის ეხმაურება სხვადასხვა თემატიკას. ამ წელს ჩვენი ძირითადი მოთხოვნა და მარშის განის სწორედ გაუპატიურების მუხლის მცდელობა იყო, იმიტომ რომ გაიზარდა ასეთი ქმედებების, კრიმინალურ ქმედებების რიცხვი. აქვე სტატისტიკა მინდა მოვიყვანო, რომ შშს-ის მონაცემებით, ბოლო 9-თვის მონაცემებით 6520 შემაკავებელი ორდერია გამოწერილი და 3064 ფაქტზე დაიწყო გამოძიება. ზოგადად ძალადობის ფორმებიდან გამოყოფდი ოჯახში ძალადობას, რომელიც აი დადასტურებულია სწორედ ამ სტატისტიკით, თუმცა უნდა ვისაუბროთ უბრალოდ ფემიციდზეც, რომელიც გახლავთ მამაკაცების მიერ ქალთა მიზანმიმართული მოკვდინება და ასეთი სტატისტიკა 2022 წლის 10 თვის მონაცემებით გვაქვს 32 მცდელობა, ხოლო 26 დადასტურებული ფაქტი, რაც დამეთანხმებით, რომ საკმაოდ საგანგაშო ციფრია საქართველოს მოსახლეობასთან შეფარდებით. სტატისტიკა არის საგანგაშო, პირდაპირ შეიძლება ითქვას და სურათი ფაქტობრივად არ უმჯობესდება. რა ნაბიჯები არის გადასადგმელი? აი რა კონკრეტული ნაბიჯები შეიძლება გადაითქვას გას პირველ რიგში ამ ეტაპზე? პირველ რიგში, როგორც თქვით და როგორც ქალთა მოძრაობა მოითხოვა 25 ნოემბერს, აუცილებლად უნდა შეიცვალოს სისხლის სამართლის კოდექსი და გაუპატიურების მუხლის დეფინიცია მოხდეს ისე, როგორც ამას მოითხოვს საერთაშორისო კონვენციები. აუცილებელია ასევე გამკაცრდეს ზომები იმისათვის, რომ სერვისები იყოს მიწოდებული არამხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართ, არამედ ჯანდაცვის სამინისტროს, განათლების სამინისტროს და სხვადასხვა მუნიციპალიტეტების მიერ, რადგან მხოლოდ ერთი უწება ამ საკითხს ვერ მოაგვარებს. ეს არის მულტიდისციპლინური სამუშაო, რომელშიც უნდა ჩაერთოს ყველა უწება, სახელმწიფოს ყველა უწება. ასევე აუცილებელია გადამზადდნენ პოლიციელები, გამომძიებლები, მოსამართლეები, რომლებიც უფრო სენსიტიურები გახდებიან ქალთა მიმართ ძალადობის საკითხების მიერ და როგორც უკვე გრევიოს ანგარიშშიც აღნიშნულია და რეკომენდაცია გაცემული, მოხდეს ექსპერტიზის ბიუროს თანამშრომლების სათანადო გადამზადება, რათა მსხვერპლის მეორადი ვიქტიმიზაცია ავიცილოთ თავიდან. რაც შეეხება ინფორმირებულობის გაზრდას, რომელიც ყოველთვის მნიშვნელოვანი ნაწილია ხოლმე პროცესის, შეიძლება ეს არ არის რადიკალური ზომა, მაგრამ მაინც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტია. ამ თვალსაზრისით რამდენად აქტიური არის კამპანია ჩვენს ქვეყანაში? საკმაოდ აქტიურია კამპანია, თუმცა ვიტყოდი, რომ სახელმწიფოს როლი აქ მნიშვნელოვანია და კარგი იქნებოდა, თუ უმცირესობებისთვის გასაგებენაზე იქნებოდა ეს კამპანია წარმოებული. ასევე კარგი იქნებოდა, რომ არასრულწლოვნებში ქორწინების
აკრძალვის ან ამ ქორწინებისთვის ხელის შემშლელი კამპანიების წარმოება, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ასევე სტატისტიკიდან ირკვევა, რომ ბოლოს არასრულწლოვან მშობლად ბოლო 6 თვეს 2022 წელს 189 გოგო დაფიქსირდა, 2021 წელს ეს იყო 476 და 2020 წელს 479 გოგო. მოგეხსენებათ, რომ ასეთი რიცხვი საკმაოდ შემაშფოთებელია ჩვენი მოსახლეობისთვის, შესაბამისად თუ სახელმწიფო სტრუქტურები და ზოგადად განათლების სამინისტრო შეიტანს როლს იმაში, რომ ქალთა მიმართ ძალადობის მნიშვნელობა და ამ კამპანიის, ასე ვთქვათ, ფართო მასშტაბიანობა გახდება მათი პრიორიტეტი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. თუმცა აქვე დავამატებ, რომ სქესობრივი განათლება, რომელიც არა და ვერ მოხდა ვერანაირად ქართული საგანმანათლებლო სისტემის, ასე ვთქვათ, ჩარჩოში, ამას ამ მიმართულებით დიდ წვლილს შეიტანდა და დიდი სიამოვნებით მოუწოდებდი ყველა სახელმწიფო უწყებას, რომ იფიქრონ სქესობრივი განათლების შეტანაზე ჩვენი განათლების სისტემის ჩარჩოში. მორატა, ისევ გრევიოს ანგარიშსო მიუბრუნდეთ. იქინა გამომდინარე, რომ ქვეყანაში ფაქტია, გარკვეული ნაბიჯები იდგმება ამ მიმართულებით. თუ არის ამ ანგარიში ყურადღება გამახვილებული ქვეყნის მიღწევებზე ამ თვალსაზრისით პრობლემების პარალელურად? რასაკვირველია, არ არსებობს არც ერთი საერთაშორისო ანგარიში, სადაც ხაზს არ უსმევენ იმ დადებით ნაბიჯებს, რასაც ესა თუ ის ქვეყანა გადადგამს საერთაშორისო სტანდარტებთან მიახლოებისთვის. Ну, ასეთი ერთ-ერთი მაგალითი არის პოლიციელების გადამზადება, ორდერების გამოწერის კულტურა, რომელიც ბევრ სხვა ქვეყანაში ჯერ კიდევ, განსაკუთრებით პოსტსაბჭოთა ქვეყანაში ჯერ კიდევ პრობლემაა, სასამართლოს სენსიტიურობაც არის ნახსენები აქ. Უნდა ხაზი გაუსვა ასევე ომბუდსმენის როლს, რომელიც ყოველთვის მოწინავე ხაზებზე დგას ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლაში. ასევე პოზიტივი აქვს გამახვილებული იმაზე, რომ სისხლის სამართლის კოდექსში მაგალითად დასჯადი გახდა ქალთა გენიტალიების მუტაციის პრაქტიკა, ასევე დასჯადი გახდა იძულებითი ქორწინება და ეგრეთ წოდებული სტალკინგი. ასე რომ ეს არ არის, ვთქვათ, მცირე ნაბიჯები, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ გადადგა ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვრის საქმეში.